Arceunul s-a cheltuit de șefnili să amușe o grupă inspirată de doma mesame sectorii smonatele obisgarește dasul. Da mașin de grad samartlieni arceunul bisarul madgeneli trevandel șeful de razi armii tuies. Schdoma proteste snișne datova saia. Sore de sori organizația de armă adgeni da amușe o grupă și samokalokos sa zogadoevas. Sa arceunul canum de bluba de mușe o basa cartolos tuies eurocaușiri se eurobis candidati statusis misani ce blat irterti recomandația. Ninu Arguliani gagoatsnops trevandeli schdomis detalii. Mașem de grad zgair cu arom samartliani arceune bisamușa o jgupis șehodraze dașo buliari cu am organizații schemtgana masagange bobripingi gamarta da stored am briping ze manheli supleba mizan mimartulu devnași dați listame bru campania și de adane șaula nino dolidze am bobstrom sau arau dot heli suplebis gadat scotileba ucaușir deba madgan schade bebsrat gantawat gan marta ostrom isini heli suplebis mimart criticuli gan schade bebit gamo Organizația ambobs imasats rom procesebidan mati gamijna saertashorisos sazogadoebistvis gamoitsvs kitkhvis nishnebs da es matchoris mnishnovanat chiaperkhebs im proces rasats evropuli rekomendatsiebis shesruleba khvia იმისათვის რომ ქვეყანა დაუახლოვდეს ევროკავშირს, იმისათვის რომ ქვეყანაში გატარდეს ძირეული რეფორმები, ჩვენ გადაწყვიტეთ რომ როდესაც მივიღეთ შემოთავაზება პლატფორმისგან, ეროვნული პლატფორმისგან, მივიღო მონაწილეობა ამ სამუშაო ჯგუფში და ჩვენი ინტერესი იყო ცხადია ქვეყნის ინტერესი, რაც არის უკეთესი საარჩევნო გარემო, რომელიც ხელშეუწყობს საქართველოს ევროინტეგრაციას. თუმცა ხელისუფლებამ გადაწყვიტა მართლმა პარტიამ ამ შემთხვევაში რომ სამართლიანი არჩევნები არ იყოს ამ ჯგუფში, რაც ძალიან სამწუხაროა ხარუა და ჩვენთვის გაუგებარი და უხსნელია ეს აზიანებს პროცესს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზას აზიანებს მათ შორის შეკითხვები ექნება საზოგადოებას და საერთაშორისო პარტნიორებსაც ალბათ ხელისუფლებასთან რატომ იიღეს ეს გადაწყვეტილება შესაძლოა ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი რომ პივიტისთან დაკავშირებული ხარვეზი შეცდომა რომელიც ორგანიზაცია 20 წლის არჩევნებზე დაუშვა ეს იყოს ერთ-ერთი მიზეზი აქციები იყოს სამოქალაქო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული თქვენი ცით და ყველანი მიდებით იქ სამოქალაქო ორგანიზაციები ვინც საც ქვეყანაში ევროკავშირის გაწევრიანება უნდა და ვინც ჩათვალა რომ მთავრობამ არ გააკეთა საკმარისი იმისაც რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო. თუმცა აქაც დისკრიმინაციული გადაწყვეტილება მართველი პარტიის მხრიდან მარტო ჩვენ არ ვიყავით სხვა ორგანიზაციებიც იყვნენ რომლებიც დღეს სამუშაო ჯგუფში არიან. ჩვენ ცხადია გავაგრძელებთ ასე ვთქვათ ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის მუშაობას მათ შორის საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით. Ის რომ სამუშაო ჯგუფში სამართლიანი არჩევნები არ იქნებოდა და ის რომ სამართლიანი არჩევნები ნეიტრალიტეტს არღვევდა ამის შესახებ განცხადება დღეს დილით გივი მიქანაძემ გააკეთა და მოგვიანებით სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელს ისევ მიქანაძემ უპასუხა დეპუტატი განმარტავს რომ შეუძლებელია ლეგიტიმურ პროცესში შევიდეს ისეთი ორგანიზაცია რომელიც ამ ხელისუფლების ლეგიტიმაციას თავად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს მიქანაძე ამბობს რომ თუკი ორგანიზაცია აღიარებს რომ თავის დროზე ემიჯნება იმ განცხადებებს რომელიც რუსთაველის გამზირზე აქციიდან გაისმა და რომელიც ხელისუფლების ცვლილებას უკავშირდებოდა ასეთ შემთხვევაში მათი კარი სამუშაო ჯგუფში ისევ გაიღება რადგან გივი მიქანაძე განმარტავს რომ ეს იყო განცხადებები რომელთან დაკავშირებითაც არასამთავრობო ორგანიზაციამ უნდა აღიაროს რომ ეს იყო მიკერძოებული და პოლიტიკურად ანგაჟირებული როდესაც კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და მისი სახელით ლაპარაკობენ მიტინგზე და ითხოვენ მთავრობის გადადგომას პრემიერის მეთაურობით და ითხოვენ ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებას, სადაც ესე ვთქვათ, იმ საკითხების ან მთავრობის დაკომპლექტებაში არასამთავრობო სექტორმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ისინი ამას თუ არ იზიარებენ, ჩვენ ვთქვით გამოვიდნენ და ოფიციალურად გაემიჯნენ ამ პროცესს და ამ შემთხვევაში ჩვენ ვიტყვით რომ კი ბატონო ეს არის ნეიტრალური ორგანიზაცია შეუძლებელია ლეგიტიმურ პროცესში შემოვიდეს ორგანიზაცია რომელიც ამ ხელისუფლების ლეგიტიმაციას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ ითხოვს მთავრობის გადაყენებას ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებას და ამ ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბების პროცესში არასამთავრობო სექტორის სახით მონაწილეობას შესაბამისად თუ ამ პროცესში ნეიტრალური ორგანიზაციების ჩართულობა გვინდა, ეს გადაწყვეტილება არის ამის გამოხმაურება. ის საკითხი ყოველთვის დგას დღის წესრიგში, იმიტომ რომ მათ მართლაც ძალიან სერიოზულად დააზიანეს ქვეყნის, პირველ რიგში ქვეყნის რეპუტაცია საერთაშორისო ასპარესზე. თავისი გაყალბებული
paraleluri datului ședegebit romlis realur monacemepsat șuidic uiris ganolubă și aram jgaunebne. Magram am șemtheua și gadați uetile bis sapudzueli esarico, gadați uetile bis sapudzueli gahtat zustadis, rom neutralitate dacă argam organizația. Samartlian Marcheunebma, Drevandel Shehodra, Shimonat Ileoba, Vermiho, Ahalgazda Jurista, Asociația Mki Shehodra, protestis nișnad datova, tumca amismi uhedava, Shehodra, Samushaoč Gupi, Shehodra, Sadac, Sarcheun, Sakit, Heptandaka, Shirebit, Mșelobne, Dahobit, Orsad, Gagdzelda, Dres, Mhare, Maisa, Obrese, Utodiris, Recomandacie, Sada, Veneții, Comisii, Recomandacie, Zemom, Devno Shehodra, Zeki, Zusta, Deft, Kuira, Shim, Politicuri, Partie, Bima, Čori, Centra, Sarcheuno, Comisia concretul ține de debeps de sacutar hedua saradgens.